Screening-ის პროგრამის მადლი მდგომარეობს იმაში, რომ სწორად ჩატარებული screening-ის პირობებში კიბოთი გამოწვეული სიკვდილობა ცირდება 30%. Ეს დაიწყო თბილისში, როგორც მოგახსენეთ და შემდგომ გავრცელდა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. Მაგრამ სამწუხაროდ იყო რეგიონები, სადაც ეს არ ტარდებოდა. Ანუ ხელმისაწვდომობა ფინანსური იყო, სახელმწიფო ხინა, ხოლო გეოგრაფიული იყო ძალიან პრობლემატური. Სწორედ ამიტომ ჩეხეთის განვითარების სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერი და ჩეხეთის კარიტასის სრული მხარდაჭერით გადაწყდა და 2019 წელს ქალაქ ზუგდიდში აშენდა ზუგდიდის სკრინინგ ცენტრი. ცენტრი ახორციელებს საქართველოში არსებული კიბო სკრინინგის სახელმწიფო პროგრამის ყველა მიმართულებას. დაავადებათა ადრეული გამოვლენა და სკრინინგი საზოგადოებრივი ჯანდაცვის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს და ამიტომ მოხარული ვართ, რომ ჩვენ ამ პრიორიტეტის საპასუხოდ შევძელით ზუგდიდის სკრინინგ ცენტრის დაფუძნება. ცენტრი არის სრულად აღჭურვილი თანამედროვე სამედიცინო აპარატურით, რაც შესაძლებლობას აძლევს რეგიონის მოსახლეობას ჩაიტაროს ადგილზე ძალიან მაღალ ტექნოლოგიური გამოკვლევები. სკრინინგ ცენტრის შენობა არის ადაპტირებული იმისათვის, რომ ნებისმიერმა ადამიანმა, ნებისმიერი საჭიროების მქონე ადამიანმა ისარგებლოს სერვისით. ცენტრი დაკომპლექტებული არის კვალიფიციური სამედიცინო და არასამედიცინო სპეციალისტებით, რომლებმაც გაიარეს არაერთი ტრენინგი სპეციალობებში. დანერგილი არის ISO 9001-ის სტანდარტის შესაბამისი ტყვის სტანდარტირების მიხედვით მენეჯმენტის სისტემები, EMR-ი ეგრეთ წოდებული ელექტრონული ჯანდაცვის სისტემის პლატფორმა, რომელიც უზრუნველყოფს პაციენტის სამედიცინო მომსახურების უწყვეტობას. ზოგადად ცენტრში დანერგილი არის არაერთი ხარისხის მართვის ინსტრუმენტი, მათ შორის შედეგებზე ორიენტირებული გადახდის სისტემები, ინდიკატორული მართვის სისტემები. ჩვენი აქცენტი ყოველთვის კეთდებოდა იმაზე, რომ ადგილობრივი კადრები ყოფილიყვნენ მაქსიმალურად წარმოჩენილი. თბილისიდან ჩართულობა ასევე ძალზე მნიშვნელოვანია, ეს ასე ვთქვათ, აბალანსებს ერთმანეთს. ჩვენ მუდმივად ვეცდებით როგორც ინფრასტრუქტურის შენარჩუნებას და განვითარებას, ისე რასაკვირველია ჩვენი გუნდის, ჩვენი ექიმების და ექთნების იგივე მუდმივ განათლებას და კვალიფიკაციაზე ზრუნვას. Da, ასევე ძალზე მნიშვნელოვნად მიმაჩნია ის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ეგრეთ წოდებული მეგობრული კლინიკის იმიჯი. ზუგდიდის სკრინინგ ცენტრი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტია ჩვენი ორგანიზაციისთვის, რომელიც განხორციელდა სხვადასხვა მხარეების ჩართულობით და დონორული დაფინანსებით. არაგადამდები დაავადებებით გამოწვეული ავადობა და სიკვდილიანობა ისე 21 საუკუნის გამოწვევად რჩება. შესაბამისად, ჩვენთვის ორგანიზაციისთვის, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს ჯანდაცვის სფეროში მოღვაწეობის და ამ მიმართულებით არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელებია, ძალიან მნიშვნელოვანი იყო მსგავსი პროექტის განხორციელება სახელმწიფო პოლიტიკის და პრიორიტეტების შესაბამისად.